კითხვა სად არის ეკლესია? არასწორი შეკითხვაა. ეკლესია არის რუსთაველზე. ეკლესია ვართ ჩვენ, ხალხი. და ის საზოგადოება, რომელიც სვავს კითხვას, სად არის ეკლესია, უნდა თქვას, რომ სად არის საპატრიარქო? ანუ ადმინისტრაცია. თორე ეკლესია ვართ ჩვენ. ხალხი. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ამ ეკლესიის შემადგენლები. ჩვენ ვქმნით ამ ეკლესიას და ჩვენ ვაძლევთ ეკლესიას ლეგიტიმაციას. ანუ უფალი ამბობს, სადაც ორი და სამი იკრიბება ჩემი სახელით, მეც მათ შორის ვარ. მაგრამ ეკლესია არის კრებული და ის კრებული, ანუ დღეს საქართველო დგას რუსთაველზე და არა მარტო რუსთაველზე. საქართველოს ქალაქებში.